საუთ არის ამაზე უნდა გაჩვენოთ. ეს არის ბელვედერის პალასი, ზედა ბელვედერი და ქვედა ბელვედერი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მუზეუმი ევროპაში და პირველად ეს აშენდა პრინცი ეუჯინისთვის. 1712 წელს დაიწყო მისი მშენებლობა. პრინცი ეუჯინი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ავსტრიის ისტორიაში. ის იყო მთავარსარდალი ავსტრიის ჯარის და მოიპოვა მნიშვნელოვანი გავლენა განსაკუთრებით ოტომანების წინააღმდეგ ბრძოლის დროს, როდესაც გაიმარჯვა. და პირველად ეს ორივე სასახლე აიგო მისთვის. ეს აფა ბელვედერა და ქვედა, ანუ ლოვა ბელვედერა. აქვე არის ძალიან მნიშვნელოვანი ხელოვნების გალერიაც და ცნობილი მხატვრის გუსტავ კლიმტის ნახატი, ცნობილი კოცნა. ძალიან მნიშვნელოვანი მუზეუმია. გარდა გუსტავ კლიმტის სოფლიოში უდესი კოლექციისა, აფა ბელვედერაში თქვენ ნახავთ ვან გოგის, მონეტის, ფენტის, ამერლინგის, როტმეიერის და ტროგერის ნამუშევრებს. თუმცა მათთვის საერთოდ შეგვით მუზეუმში ფოტოების გადაღება აკრძალულია.